2023 წელს ქვეყნის მასშტაბით მოსწავლის სტატუსი 10430 მოსწავლეს შეუჩერდა, მათგან 9000-ზე მეტმა 5604 მოსწავლემ სკოლა ოჯახთან ერთად საზღვარგარეთ წასვლის მიზეზით დატოვა. განათლების სამინისტროს ოფიციალურ სტატისტიკაზე დაყრდნობით პარლამენტში წლიური ანგარიშით გამოსვლისას ისაუბრა სახალხო დამცველმაც. მშობლები არჩევანის არარსებობაზე განათლების ექსპერტები კი ხელისუფლების მიმართ უნდობლობაზე საუბრობენ. Ավելի ეკონომიკური გამოკრიზისის გამო ვერ ყოლობდი მან სამსახურს და შულებს ჭირდებოდა ყველაფერზე თანხა ყველაფერი და სწავლის მიმართ და რა მაგის გამო გადავწყვიტე რომ შულებისთვის გადავწყვიტე რომ წავსულიყავი ემიგრაციაში. Xatuna Goliadze 3 წელია ემიგრანტია, უკეთესი ცხოვრების მოსაწყობად იტალიაში წავიდა. Ამბობს, რომ ძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას სხვაგვარად ვეღარ გაუმკლავდა. Თუმცა დედისთვის ყველაფერი ბევრად რთული აღმოჩნდა, ვიდრე წარმოედგინა. Ღამე რომ დაღამდებოდა, უკვე აღარ მინდოდა, სულ მის ფიქში ვიყავი, ჩემი შვილები რა შეჭამენ, ჩემი შვილები როგორ არიან. Ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, ეს პერიოდი, 2 წელი იყო ჩემთვის ძალიან მტკივნეული. Ვაჟი 3 წელია არ უნახავს, იგი სკოლას წელსამთავრებს. მეოთხე კლასელი ქალიშვილი კი დღეს თან ჰყავს. Ამბობს, რომ გაუმართლა. ნება დართეს, შვილი ჩაეყვანა და ერთ ოჯახში ეცხოვრათ. 10 წლის მერი მოწყობილი 1 წელია იტალიაში სწავლობს, თუმცა გარდამავალი პერიოდი მოზარდისთვის ურთულესი იყო. მშობლიური სკოლის ნოსტალგია ხშირად აქვს. Სკოლის გაუჭირდა, რა თქმა უნდა, მასწავლებელი ძალიან უყვარს და ძალიან გაუჭირს, სულ კონტაქტებოდა, სულ ელაპარაკებოდა მასწავლებელს, მოსწავლეებს, კლასელებს. დღესაც იძახის მენატრება, ჩემი კლასი მინდა, ჩემ კლასთან ერთად ვიყო, მაგრამ აქაც ძალიან კაი კლასი ყავს და კარგი ბავშვები არიან. Მერი მოწყობილის მსგავს ისტორიას კიდევ ბევრი მოზარდი იზიარებს. Ათასობით მოსწავლეს უხდება დატოვოს სახლის სკოლა, მიატოვოს მეგობრები და არჩევანის გარეშე შეეგუოს მისთვის სრულიად ახალ გარემოს. იმ ქალაქს და ქვეყანას, სადაც ჯერ არც უცხო ენა იცის და არც ერთი მეგობარი ხავს. ეს კი მხოლოდ იმიტომ, რომ არჩევანი არც მათ მშობლებს აქვთ. ნინო ხოზრევანიძე საფრანგეთში სამშვილით წავიდა. ვცხოვრობდი წალკაში. Dağvedo ik mağazia konda da dağvedo uvaleti ertesi. Bu eğer gadavihadet. İkiden izulebuli gauhtit rot, ama usulikavit Batumşi gadavedit sats xoreblad. İk çota mere covidi ragatsa egeni şeyem tkua, zneli darcha pekhismok ideba imitorom. Manamde çuen sakhlits davkarget invalebis gamo. Batumşi tan nakiravebshi, tan baushebis tsavla ganatleba am qolapers vegar vakherxebdit. Marto tsasulas kide isetasakshi mqavda baushebits da ises veranairad ver davtovebdi baushebs da ise ver tsavidodi marto emigratsiashi. Imitoro vuqurev dges ra xteba winda sakartveloshi da ise das qolas tavisi mshobeli unda. Ცხოვრება მშობლებთან ერთად სამმარა სრულწლოვანმა საფრანგეთში ლტოლვილთა კარვებში დაიწყო. ერთი მეექვსე კლასშია, მეორე მეშვიდეში. Უფროსი კი სკოლას წელსამთავრებს. Დედა ამბობს, რომ გადადგმული ნაბიჯით დღეს ოჯახი კმაყოფილია, თუმცა შვილებმა ადაპტაციის ურთულესი პერიოდი გაიარეს. კი ამბობდნენ, რომ რთულია ეგ ყველაფერი, მართლა არ არის ადვილი, იმიტომ რომ აქ უწევთ მართლა სრულიად სხვა გარემოში ეს ყველაფერი. Ამ ყველაფრის გადატანა. Ძალიან ბევრს ფიქრობდი მაგაზეც, რომ ახალგაზრდები არიან სხვა ქვეყანაში შეგუება ჯერ მართლა ენის ბარიერი ძალიან რთულია იყო მათთვის, მაგრამ დაძლიეს რა ფიქრობ და კმაყოფილი ვარ ახლა. დღეს კიდე ახლა რომ იყოს შესაძლებელი დაბრუნდებიან მეთქი, მაგრამ რომ უყურებენ მაგ ყველაფერს უბრალოდ ვერა, თორე მართლა სული გვეწვის რომ ჩვენ საქართველოში ვიყოთ, მაგრამ უბრალოდ არ არის ეს პირობები, რაც უნდა კონდეს რა. ფაქტიურად რომ ეხლა ჩამოვიდე, ისე ვიქნები. მოსწავლის სტატუსი 2023 წელს საქართველოში 10000-ზე მეტ მოსწავლეს შეუჩერდა. აქედან 9000-ზე მეტ 5604-ს იმ მიზეზით, რომ ოჯახთან ერთად უცხოეთში წავიდა. Savalalı statistikaze sahalxo damçolma ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ წლიური საპარლამენტო ანგარიშის წარდგენისას ისაუბრა. Ombudsmeni საქართველოს განათლების სამინისტროს მიერ მიწოდებულ სტატისტიკას დაეყრდნო, რომლის მიხედვითაც ოჯახთან ერთად ემიგრაციაში ყველაზე მეტი მოსწავლე თბილისის შემდეგ აჭარიდან წავიდა.
Emigrasiyis masştabebi sul upro da upro mzardi xteba tum taxla erti ganskhvabebit. Tu akamde shvilebi ojakhebshi rchabodnen da kartul skolebshi izrdebodnen, dges aravis surs bavshvis samshobloshi datoos. Es imitom rom matvis mshoblebi am kveqanashi uketes momavals vegar khedaven. Ganatlebis eksperti ambobs rom es sistemis undoblobaze miutiteps. Dges meviget shurati rom ukve agarendobian kveqanas arendobian sistemas რომელმაც ვერ უზრუნველყო რომ შეენახა ეს ბავშვები და შესაბამისად უკვე ოჯახებით ტოვებენ ქვეყანას და ჩვენ ყველანი ხვდებით რომ ეს ადამიანები არ არიან დამბრუნებლები წლების განმავლობაში სანამ ქვეყანა რაღაც რელსზე არ შედგება და სწორი პოლიტიკა არ ექნება ქვეყანას ბავშვები რჩებიან განათლების გარეშე და წლები დაგუჭირდება რომ ქვეყანამ ეს ბავშვები დაიბრუნოს. Ინტელექტუალურ რესურსს, რომელსაც ქვეყანა კარგავს, სხვა იძენს, რადგან მათგან ძალიან მცირე ნაწილი ბრუნდება უკან სამუშაოდ. Ახალგაზრდები კარგავენ კიდევ ერთ მნიშვნელოვან შესაძლებლობას. სრულყოფილად ისწავლონ მშობლიური ლიტერატურა და ისტორია, რომელსაც უცხოურ სკოლებში ვერ ეუფლებიან.